ალიანსებში, არ შევიდა ბლოკებში და კოალიციებში, არ შეიცვალა თავის სახელი, თავისი პასპორტი და არ დაიწყო სხვადასხვა აღორძინება, გაკვირტვა, გაფურჩქნის სახელების მოფიქრება ყოველი არჩევნების წინ, რომ დაემალა თავისი რეალური სახე. არასოდეს არ დაგუხევია ჩვენ უკან იმ მიმართულებით პრობლემების წინაშე დგახართ. დღეს გეტყვით, აი მაგას ვაძლევ პასუხს ზუსტად. არასოდეს არ დაგუხევია უკან ჩვენ სტრატეგიიდან, ქვეყნის სიყვარულიდან, იმისაგან რომ არ გავყიდულიყავით არც შიდა მყიდველებზე, არც გარე მყიდველებზე, ასეთი მყიდველები ძალიან ბევრია შენითაც და გარეთაც, ადრეც იყო და ეხლაც არის. პარტია, რომელმაც შეძლო ის, რომ დღემდე, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, უფასო საშუალო განათლება გვაქვს, ამაზე ხო არავინ აღარ მედავება რა, საკონსტიტუციო სასამართლოში მოუგეთ სარჩელი 98 წელს შევარდნაძეს და სააკაშვილს და უფასო საშუალო განათლება შემოიტანეთ. რამდენი ახალგაზრდა დაგუღუპებოდა, ეს უარ გვექრა. დღემდე რომ ბაღები მოვიდა, ესაც ხო ჩვენი დამსახურებაა. ეკა ბაღები ხო ჩვენ გადავარჩენეთ, ძალიან მთხოთ, აი მოკლედ ჩამოგითვლით იმას. ის ამბავი რომ დღემდე სამედიცინო სისტემა შენარჩუნდა და ექიმები ვერ დაითხოვა სააკაშვილმა 20,000 ექიმი, რომელიც გაშვებას აპირებდა 2002 წელს იუსტიციის მინისტრის პოსტიდან, ვიზაა გაკეთებული. ეს ხო ჩვენ ვამხილეთ, ჩვენ ჩავაგდეთ, არა? ის რომ ჩვენ ელექტროენერგიის ფასი დავაგდეთ, ხალხო, და 3 წელი ვიხდიდით 11.5 თეთრს საკონსტიტუციო სასამართლოს მეშვეობით 2002 წლის 30 დეკემბერს ამ დაუვიწყარ დღეს. როცა მოუგეთ ამერიკელ კომპანიას სარჩელი AES და 3 წელი რეგიონები 7.5 თეთრს იხდიდა, საქართველოს თბილისი იხდიდა 11.5. მაგრამ ეს ნამდვილად ასე იყო ბოლო. არა, ისაც ასე იყო, როდესაც შევაჩერებინეთ ვარძის გაჩერება, აი. ბოლო წლებში რა გავაკეთეთ? წლამდე საუბრობთ. ბოლო წლებში რა გააკეთეთ? ბოლო წლებში გავაკეთეთ ის, რომ არ დავიქეთ უკან და გარდა იმისა, რომ ცეზარ ჩოჩელის წინ ატყავებთ ცხვარს. მეტი თქვენ არაფერი არ გინახავთ ჩვენი საქმიანობიდან? ესეთი მნიშვნელოვანი როგორც ეხლა ჩამოთვალეთ თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლოში. სასამართლო გააუქმა მიხეილ სააკაშვილმა და სად რა უნდა მოიგო? სასამართლო აღარ არის. მოკიდა საკონსტიტუციო სასამართლოს ხელი და გადაიტანა ბათუმში. სარჩელების დასტა გვაქვს შეტანილი. დასტა გვაქვს შეტანილი და ან უარი აქვს ნათქვამი განხილვაზე, ან არ იხილავენ, მაგრამ ჩვენ რაც ამ წლებში გავაკეთებთ, ასეთ რემს სოფლიოს არცეთ პოლიტიკურ პარტიას არ გაუკეთებია. ჩვენ სტრასბურგმა ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლომ 2008 წლის 8 ივნისს მეგობრებო გვაღიარა რეჟიმის მსხვერპლად, საარჩევნო გაყალბებების მსხვერპლად. ეს არის ერთადერთი პრეცედენტი, რომ პოლიტიკურ პარტია ამ დონეზე არ მაგრამ თქვენ არ შეხვედით პარლამენტში, მონაწილეობა არ ღებულობთ საპარლამენტო მუშაობაში, მაშინ რაღა აზრი აქვს თქვენს არჩევას, თუ კიდე შეიძლება თქვენ ამომრჩეველი დადგეს იგივე რეალობის წინაშე რომ არ შეხვდეთ პარლამენტში და მათი ინტერესები პარლამენტში არ დაიწყო. შემდეგ არაფერი გავიკეთებია. 2003 წელს ყველაზე დიდი რამ გავაკეთე ჩემს ბიოგრაფიაში, როგორც მოქალაქემ და ადამიანმა, ჩემს მეგობრებთან ერთად. გავილაშქრეთ ვარდების რევოლუციის წინააღმდეგ ერთადერთმა პოლიტიკურმა ძალამ. გავილაშქრეთ სააკაშვილის გაპრეზიდენტების წინააღმდეგ და მთელი ერი გადავიკიდეთ ამისათვის. ყველა ჩვენ გულანძღავდა და გვწევლი და როგორც აიხლა ივანიშვილთან დაკავშირებით 3 თვის წინ მთელი საქართველოს ამის ჩვენ გვაგინებდა რას ერჩევნო ამბიციო, ხო? უარესი ამბავი იყო მაშინ. თუ ნაკლები არა. და იმის შემდეგ რამდენი რამ გავაკეთეთ? შუქის გადასახადი რომ რამდენია 17-18 თეთრი ხო მაქსიმუმი 25 თეთრს რო აპირებდნენ არ გახსოვთ სემექსში იყო გატანილი საკითხი და შიმშილობა რო გამოაცხადეთ აგერ პეკინის ქუჩაზე ახლა რა დაარქვეს მაპატია ყაზეგის გამზირზე რო იყო სემექი სამ ქუთაისში გადაიტანა ჩვენ არ გავაჩერეთ ეგა ჩვენ არ გავაჩერეთ ვაზის გაჩეხვა კახეთში ჩვენი შიში არა აქვთ ხელისუფლებას როცა ნებისმიერ სოციალურ გადაწყვეტილების მიღების წინ კითხულობენ ვაიმე ლეიბორისტები რას იზავენ რას ქვია ჩვენ ვართ ერის დარაჯები ჩვენ ვართ ერის გუშაგები და თუ ასეთ პოლიტიკურ ძალას ეგა მაპატია ერი არ დაუფასებს ხალხი არ დაუფასებს და რეიტინგი არ ექნება მაღალი და ასეთი პოლიტიკური ძალა არ მოვა ხელისუფლებაში ეს უკვე ჩემი პრობლემა კი არ არის და ჩემი პარტიის პრობლემა კი არ არის ეს არის ერის პრობლემა ეს იქნება ქვეყნის ტრაგედია მუდმივად იქნება საქართველოს აი უცხოეთიდან დანიშნული გამყიდველების ხელში რომლებიც ერთმანეთს ჩაანაცვლებენ აგერ ჩაანაცვლა სააკაშვილმა შევარდნაძე ეხლა კიდე სხვა სქემა იქ ამერიკაში დაწერილი იმედებს ნაბილ ფრაზას ფურთხის ღირსი ხარ საქართველოს ამას აღარ იტყვით ახლა რა იყო იქ ცუდი ზუსტად ეს უნდა მეთქვა ვარდების რევოლუციის დროს, როდესაც აღტინებული ხალხი როკავდა და ცეკვავდა პარლამენტის წინ რას ვნონო. ზუსტად ასე იტყო და აკაკი წერეთელი. ზუსტად ასე იტყო და ილია. ისინი უარესად იტყოდნენ, იმიტომ რომ ისინი ილია და აკაკი იყვნენ, მაგრამ ჩვენ უბრალოდ გავიმეორეთ მათი ნათქვამი. რას ქვია? ქვეყნის დამანგრეველი მოიყვანეს ხალხო. კაცი, რომელმაც დაგვიშალა სამშობლო, კაცი, რომელმაც პოლიტიკური პოლიცია შეგვიქმნა, კაცი, რომლის შიში ცოლით მას ვერ ელაპარაკება. კაცი ახლა მაპატიეთ, კაცებს შეუროწყუროს ვაყენებ, რა კაცი ეს არის და ზოგი ადარებს იმას, კადაფის ადარებენ და ჰუსეინს ადარებენ. გვაპატიოს კადაფის და ჰუსეინის სულებმა. როგორ შეიძლება სააკაშვილის მართან შედარება, ხალხო? კადაფის ლიბიაში ჯანდაცვა არის უფასო. დღესაც განათლება არის უფასო. ცოლი რომ მოყავს ახალგაზრდა $64,000 აძლევენ კრედიტს, აბსოლუტური სერიოზულობით.
მანქანას რო ყიდულობ, პრაქტიკულად არის 20 წლიანი კრედიტი. ბენზინი ღირს, მაპატიეთ, ეკა, ბენზინი ღირს 20 ცენტი ლიბიაში და დღეს საქართველოში ბენზინი რა ღირს? მინიმუმ 1 ლარით გაძვირებულია. თემ სოფლიოში პურის ხორბლის ფასი განახევდა, მარტო ჩვენთან ძვირდება გამომცხვარი პური. მეზობელ სომხეთში, ეკა, ეს სერიოზული საკითხია ხალხშია. ხალხშია იმის არ იყოს ის მარი ანტუანეტას რო უთხრეს აჯანყებული პარიზელები მიუვარდნენ ვერსალში და დედოფალმა მოვიდენო აჯანყებულებიო და პურს ხოვლებენო და რა პური არ აქვს და არა აქვს პურიო და მაშინ ამ სხვა რიჭამონო. ეხლა ხალხს არ აქვს პური და შაქარი. მეზობელ სომხეთში 40%-ით იაფიღი შაქარი და აქ რამ დააძვირა. ეს მამაცხოვნებული ხელისუფლების სახელმწიფოები გამოდიან და გვიმტკიცებენ რომ ასეთი ქვეყანა არის, ასეთი ქვეყანა უკუგაგებით. ნამდვილად არსად არ არის. ეხლა იმ დღეს ჩავიდა დუშეთში, ბაბატი ეკა, კაი რაღაცას გიყვები, ჩახრიგინდა დუშეთში ეს პრეზიდენტად წოდებული არსება და დადასცა თავის მკურნალ ექიმს ჯილდო. რომ მე მკურნალობდა ბავშვობაშიო, მე მინდა მის მკურნალ ექიმს საყოდრო უთხრა, ვერ უმკურნალა. კაცი აშკარად არ არის ნამკურნალები. ვერ აქვს ამას. გარდა იმისა, რომ არის კრიმინალი, არის დიქტატორი, არის სიბოროტე, არის განსახიერებული სიძულვილი, რომელსაც ყველა ზულს გარდა საკუთარი ინტერესებისა, საკუთარი თავისა და საკუთარი კრიმინალიტეტისა. შეხედეთ, თავრობაში ვინ ყავს ხალხო? 17-დან 35 კაცამდე აქვს ავიხმების თანახმად ყავს მოკლული რურუას და მის ძმას, ან ერთად ან ცალ-ცალკე. გია ბარამიძე, რომელმაც მშვიდობიანი სვანური სოფელი გადაწვა, აფრასიძეების ოჯახი გაანადგურა 12 ვერტფრენი და მერე ეუბნებოდნენ სვანებს კაი კუტარიცით გამოიტანეთო. ხო, ეს კრიმინალის წინააღმდეგ ახალაია თავდაცვის მინისტრი, რომელიც პატიმრებს ხოცავდა და აწამებდა. უშიშროების საბჭოს დივანი გიგა ბოკერია მკვლელი. ბატონშალა, მე მგონი ამაზე სასამართლოში მოგიწევთ ალბათ პასუხისგაცემა, ხო? ზუსტად ესმინდა რომ სასამართლოში წავიდე და თვალებში შევხედო, მაგრამ ფუაკ თვალები. რას ქვია ბრალდება კი არა, ეს არის ერის ტრაგედია. მე ვეუბნები უცხოეთში ამერიკელ კოლეგებს და ევროპელ კოლეგებს, საიმიტო მაქვს მაგათთან პრეტენზიები, რომ როგორ ზიხართ ამ ხალხთან, როგორ ელაპარაკებით ამ ხალხთან. რომელსაც ბატონო დასწრებელი არაფერი არ მაქვს. მე სამშობლოს გამარობით ვარ აშფოთებული თორემ. მე განცდა მაქვს, რომ თქვენ საერთოდ აღარ ეხებით ივანიშვილის თემას, რადგან ზუსტად იცით, რომ ივანიშვილის კრიტიკით ლანძღვით ზუსტად ამავე სტილში თქვენ ამ მომრჩევლზე ძალიან ცუდად მოქმედებს. იმიტომ რომ თქვათ, როდესაც იყავით კავკასიაში, ძალიან ბევრი მესიჯი მოდიოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ხალხი გაბრაზებული იყო თქვენზე, რომ ივანიშვილს ლანძღავდით. ფიქრობ თუ არა, რომ სწორედ ის კამპანია, რომელიც ჯერ კიდევ მაშინ დაიწყეთ, სანამ ივანიშვილი გააკეთებდა განაცხადს პოლიტიკაში მოსვლამდე, იყო თქვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა. რომელი კამპანია? აი, როდესაც დაიწყოთ რამ ჯერ კიდევ ივანიშვილი სანამ პოლიტიკაში მოვიდა და როდესაც ის ხელისუფლების დაფინანსებაში და ადანაშაულეთ და იყო ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი კამპანია. აი, რახან ამ თემას ვერ ავხსნით, მოდი დროს უნდა გვარგავ და გეტყვით ზოგადად ყოველგვარი გადაჭარბებული ემოციის გარეშე, იმიტომ რომ ემოციები საკმაოდ იმდენი დაიღვარა ორივე მხრიდან, ჩვენი მხრიდან და მისი მხრიდან, რომ უკვე პრაქტიკულად ჩემ არგუმენტებმაც დაკარგა მისი დამდგ დამაჯერებლობა გარკვეულწილად და მისმა არგუმენტებმაც დაკარგეს დამაჯერებლობა ხალხის შორის. უკვე პიროვნულ ასპექტში ხო, ხელისუფლებასთან შეკრულებაში ასევე მადანაშაულებდა ბატონ მიხეილ სააკაშვილი, თქვენ კარგად გახსოვთ 2003 წლამდე სანამ პრეზიდენტი გახდებოდა, აცხადებდა მისი პროპაგანდისტული მანქანა, რომ მე ვარ ჯორბენაძესთან და 2003 წლამდე, მოდით 2012 ჯორბენა არა, შედარებები ისტორიისთვის აუცილებელია, ეკა. სააკაშვილი ოპოზიციონერობის დროს მაბრალებდა შევარდნაძესთან თანამშრომლობას. ბოლოს შევარდნაძემ გადასცა საინით ხელისუფლება სააკაშვილს, ხო? ფაქტია, მოხდა მათ შორის გარიგება. შედეგიც ცხადია, ვინ თანამშრომლობდა. დღეს ეს ბატონი ივანიშვილი მაბრალებს სააკაშვილთან თანამშრომლობას. შესაბამისად, გეუბნებით, რომ ისტორია მეორდება და გათვლების მიხედვით ამერიკელი მეგობრები აპირებენ ახლა სააკაშვილის ჩანაცვლებას და შეცვლას არ აპირებენ, პირდაპირ გეტყვით მე თქვენ. მაგრამ ზღუდის და გალავნის გაკეთებას ივანიშვილითა და მის გარშემო შემოკრეფილი პროამერიკული ძალებით ნამდვილად აპირებენ. რადგან ისინი ფიქრობენ, რომ თუ მოვიდა ლეიბორისტული პარტია და ნათელაშვილი, ისინი ცოტა უმართავები არიან. ეროვნული ძალა, არ დაგვემორჩილებიან. საქართველოს ტერიტორიას არ გადააქცევენ რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლის იარაღად. საქართველოს ტერიტორიას არ გადააქცევენ ირანის წინააღმდეგ ბრძოლის იარაღად. საქართველოს ტერიტორია არ იქნება გეოპოლიტიკური ვეშაპებს შორის საჯილდაო ასპარეზი. და იქ დაიწყება ეროვნული პროცესები. ეს იციან კარგად, ამიტომ მათ არ სურთ სხვა რომელიმე ძალის ხელისუფლებაში მოშვება პირველ რიგში ლეიბორისტული პარტიის თუ არ იქნება მათ მიერ მონათლული და მათი ორიენტაციის ფონი. რეიტინგი დაგივარდათ და მაშინ რა ამ რეიტინგზე გითხარით უკვე ჩემი პასუხი. არა, არ უარყოფთ იმას, რომ ამბობთ. ამორჩევებს არავინ არ იკითხება საქართველოში არაფერს და სწორედ ამიტომ ჩემო ძვირფასო მეგობრებო 17 თებერვალს 3 საათზე პარლამენტის წინ დანიშნული გვაქვს მიტინგი გაყალბების საწინააღმდეგოდ. გეუბნებით
რომ როცა გაყალბება მოხდება და ეს დაგეგმილი აქვს უკვე სააკაშვილის და დიდი აქტიური მუშაობა მიდის ამ მიმართულებით და ალბათ ხედავთ რას აკეთებენ რაიონებში პოლიცია, გამგებლები, გუბერნატორები, ამათი დაქირავებული აქტივისტები, კოორდინატორები. გაყალბება დაგეგმილია. როცა ეს მოხდება, უკვე გვიანი იქნება მიტინგი და რეაქცია, ჩემო ძვირფასებო. ჩვენ ეხლავე უნდა დავიწყოთ მთელი მსოფლიოსათვის იმის ჩვენება, რომ ვართ მებრძოლი ხალხი და აღარ დაუშვებთ კიდევ ერთხელ, რომ ფალსიფიცირებული ოქმებით კიდევ ერთხელ აგვიხვიონ თვალები და გაგვიმრუდონ ცხოვრება და გაგვიმრუდონ ჩვენი შვილების მომავალი. ამიტომ პარასკევს 17 ფებრუარს 3 საათზე მე ყველას გელოდებით პარლამენტის წინ და გაითვალისწინეთ რომ თან ჩემი დაბადების დღეა და ვისაც მოლოცვა გინდათ დაბადების დღის იქ მომილოცეთ პარლამენტის წინ. თქვენს ისტორიულ ლამის ისტორიულ ვიზიტს მინდა შევეხო ვაშინგტონში. ხო, რაც შეეხება ამ ბატონ ივანიშვილს, მოკლედ მისი შემოსვლა პოლიტიკურ ასპარეზზე აღენიშნა იმით, რომ დაგუსხა ჩვენ თავს. არ თქვენ დაესხეთ მას მანამდე თავს, სანამ პოლიტიკაში შემოვიდოდა. მანამდე დავესხი თავს იმიტომ, რომ აფინანსებდა მერაბიშვილს, სააკაშვილს, ბოკერიას, აფინანსებდა ხელისუფლებას, შინაგან საქმეთა სამინისტრო. 8 წლამდე გინდოდათ ის პრემიერ-მინისტრი. არა, როგორ გეკადრებათ? ჩვენი დაპირისპირება დაიწყო 2000 წელს, როდესაც მან დაიწყო ნარიყალაზე სასახლისთათვის საზრიკვის გათხრა, თქვენ არ გასწავლებათ, მაშინვე გამოვიდა ტელეკომპანია კავკასია სხვათა შორის და განვაცხადა, რომ ბაგრატიონებმა არ იკადრეს მაგწმინდა მიწაზე ნიჩაბის დაკვრა და ეგება სხვაგან ეს მილიარდები ჩააბანძოთ აღაშენო მეთქი სასახლე. იმის შემდეგ როგორ ჩანს ძლიერი კონკურენტი და მას შეუძლია. რა შეიცით საქმე? თუ ის იქნება იდეის მატარებელი იქნებოდა, თუ ის იქნებოდა პოლიტიკოსი, თუ ის იქნებოდა პლატფორმა და ხედვა და სტრატეგია, მაშინ რა თქმა უნდა მოწინააღმდეგის დადებით თვისებები შეაფასო. მაგრამ როდესაც მხოლოდ ფულია ადამიანი მე არ ვამბობ ამას ბოღმით ან შურით, ღმერთმა მშვიდობაში მოხმაროს, მაგრამ არ შეიძლება ფულით ყველაფერს ყიდვა. ფულით ყველაფერს ვერ იყიდი. ფულით შეიძლება დროებით მოატყუა ადამიანები, დროებით იმედი გაუჩინო, მაგრამ ის იმედი მე აორთქლდება, გაქრება შარშემდელი თოვლივით და საბოლოო ჯამში დადგება ძალიან ცუდი შედეგები. ჩვენ იდეას ვერ ხედავთ მასში? რა იდეა? არა, მე აი რა ქვია, თუთაშხეში არის კლასიონ კვიმსაძის ის იდეა, ხო, რიონი რო ქონდა პლატფორმად. რა იდეა? კლასიონ კვიმსაძის რიონი მაინც ქონდა პლატფორმა, ეს არის ჩვენი სათაყვანებელი მდინარე. რა იდეა უნდა იყოს? გარდა ისე რომ დაიწყო ჩვენ წინააღმდეგ ბრძოლით, თავისი მოღვაწეობა, მერაბიშვილის ქებით, რომ თურმე ის კარგი მენეჯერია, ხალხო წარმოგიდგენიათ, როდესაც ჩვენ გირგულენის ყოლელობის გამო, რა ქვია, გვიჭერდნენ და 500 ლარი დამაჯერებდნენ და ხულიგნობა გამიფორმეს, აი კიდევ ერთი სასამართლობის მუხლი ახლა გამახსენდა, ხულიგნობა გამიფორმეს იმაზე სასამართლოში. მაშინ ხსნიდა თურმე სააკაშვილი მერაბიშვილს და ამას გადაურჩენია და უთქე რომ კარგი მენეჯერია, შენი ჭირიმე არ შეეხო. ნუ კარგი ახლა ბოკერიაზე რო იტყვის, რომელსაც თვალი მოჭუტული აქვს ერის სიძულვილით უკვე. ბოკერიაზე რო იტყვის კაცი რომ ნიჭიერი კაციო. ნუ ახლა მაპატია და იმ კაცზე ჩემი ძმა რო იყოს, მაღალი აზრის ვერ ვიქნები რა. მით უმეტეს როცა ვიცი, რომ ეს კაცი შეფუთულია ჩვენი მეგობარი ამერიკელების მიერ, რომლებსაც უნდა გაიმეორო. არავითარი უსული ინტერესი. არც ერთი ეკა, ასეთი ჭკვიანი პიროვნება ბრძანდებით. აზრი მაინტერესებს ახლა, რატო? ჩემი აზრი კი არის, ეს არის მსოფლიო ეკონომიკის კანონი, მილიარდელები სოფლიოს ყველა ქვეყანაში არიან ამერიკული კლუბის წევრები ხალხო. ყველა მილიარდელს სოფლიოში არის 1011 მილიარდელი რეგისტრირებული ყველა ქვეყნიდან, მათ შორის ერთ-ერთი ეს ბატონი ბრძანდება და ყველა არის ამერიკული მანჰეტენის უოლ-სტრიტის კლუბის წევრი ხალხო. ეს ხო არის ჩემი გამოგონება და ჩემი რაღაცა ფანტაზიის ნაყოფი. იგივე რუსი ოლიგარქები. რატო? აბრამოვიჩი საცხოვრობს, აბა მითხარით ერთი. ასე ლონდონში ცხოვრობს აბრამოვიჩი. სხვათა შორის მე დღეს მინდა ლონდონზე გამახსენდა ბადრის გარდაცვალების დღეა 12 ფებრუარი ბადრი პატარკაციშვილის ღმერთმა ნათელი შემოყოფოს ეს მართლაც ეროვნული კაცი ეს მართლაც ქველმოქმედი ადამიანი უდროოდ წავიდა ჩვენგან ძალიან დიდი ზარალი გამოიწვია ქვეყნისთვის მისმა წასვლამ ასეთი მდგომარეობა არ იქნებოდა დარწმუნებული ვარ და იგივე ტელეკომპანია იმედი იქნებოდა ქვეყნის და ერის სამსახურში აი დღეს არის ეს დღე და მე დარწმუნებული ვარ რომ ის მოკლულია. ის ფიზიკურად არ არის მოკლული ამ ხელისუფლების მიერ, ფსიქოლოგიურად მოკლეს, ნერვიულად მოკლეს. კაცი, როდესაც ტელევიზიით ასმენინებდნენ ყოველ დღე, როგორ აღიძრა მის წინააღმდეგ საქმე, სამშობლოს ღალატით, ჯაშუშობით, გადატრიალებით. აი რამ კოლექციამ გვაქვს საქმე. ეს უნდა დავამთავროთ ამათი საქმე ერთხელ და სამუდამოდ. აი რა ძალიან იხალისეთ იმ მიტინგს.